დღეს ოზურგეთის მერცხალმა ლანჩხუთის ჩიბა ცუმასპენძლა. მატჩი ოზურგეთის ცენტრალურ სტადიონზე გაიმართა. თამაშის ორივე ტაიმი ოზურგეთელთა უპირატესობით წარიმართა. ბიჭებმა შეტევითი ფეხბურთი ითამაშეს. სტუმართა კარში ერთი გოლი თენგიზ ალიევმა, ხოლო ორი 11 მეტრიანი დემეტრე აბრამალაძემ გაიტანა. ჩვენს კარში კი მხოლოდ ერთი გოლი გავიდა. თამაში 3-1 მერცხალის გამარჯვებით დასრულდა. ურაღება თამაშის 82 წუთზე ჩიბატის კარში ბურთი გაიტანა დემეტრე აბრალამაძე ნომერი 10. ნუ კარგი თამაში იყო, სახში ორი თამაში ჰქონდა, ორივე მოიგე, წარმატებები დავასრულე და რამსთავარია დიდი მადლობა მინდაუთრა გულშემატკივრას გვერდში დგომისთვის და ყველანაირად ვესწრებით რომ შემდეგი თამაშებზე უფრო მეტი და მაქსიმალურად დავდებ და ყველა ერთიანად მოვიგეთ თამაში. მე მინდა მადლობა გადავხადოთ ჩემ ფეხბურთელებს, მას აგეთეს თავისი მაქსიმუმი. არის ფეხბურთი შეცდომების გარეშე არ არსებობს და მიუხედავად იმისა რომ მათ ძალიან გვიან დაიწყენ მოსამზადებელი პირველ დავარქვათ პიროვითა თამას, გუნდმა მაინც უკვე 6 ქულით რაღაც კონტურები იკვეთება. ეს მინდა აღნიშნო. ამის გარდა მე მინდა ასევე მადლობა გადავხადო სტუმრებს, ესა გურიის რეგიონის გუნდი, სოფლის გუნდი, რომელიც მაქსიმუმს აკეთებს და შემდგომში წარმატებები უსურვო. შემდგომ თამაშ ოზურგეთის მერცხალი ჩაატარებს 10 ივნისს ქუთაისში, ქუთაისის მარცხენა, ხოლო მერცხალის სტადიონზე დარჩენილი გვაქვს პირველი წრეს ერთი თამაში. ეს თამაში შედგება 5 ივნისს, აქ ჩამოდის ალბათ გამოკვეთილი ლიდერი, როგორც კალენდარი გათამაშების ცხრილი უკარნახობს, ესა აბაშის გუნდი. ორი ტურის შემდეგ მერცხალს 6 ქულა აქვს. არც ერთი მატჩი არ აქვს ჯერჯერობით მოგებული ჩიბაც. შესაბამისად, იგი ცხრილის ბოლო საფეხურზეა. მერცხალი 10 ივნისს გასვლით თამაშს ქუთაისთან ითამაშებს.